შესახებ კანონში დამტკიცების შემდეგ ეტაპობრივად ამოქმედდება. თუკი აქამდე გეგონათ, რომ ვერიკო ტურაშულმა თავისი გულშემატკივრები დაივიწყა, გუშინ ახალ გახსნილ Lounge Bar label-ში შესulis შემდეგ მოსაზრებას აუცილებლად შეიცვლიდით. მომღერალმა კიდევ ერთხელ სადა ახალი სიტყვა ეთქვა სიმღერით, რომელიც სიყვარულზეა და ეს ყველაფერი სულ რაღაც რამდენიმე წუთში ჩაატია. კლიპში მსახიობი ლაშა ჯუხარაშვილი მონაწილეობს. სიმღერის ტექსტი და მელოდია კომპოზიტორ მაიკო კაჭკაჭიშვილს ეკუთვნის, არანჟირება ბორიკო შხიანს. კლიპის რეჟისორი კი ანტონ თათვიძეა. საღამოს სასიამოვნო გარემოში მიმდინარეობდა, რომელსაც შოუ-ბიზნესის ცნობილი ადამიანები და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. რადიო დარდიმანი და ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა კი პრემიერის მხარდამჭერი გახდათ. დამსწრეთა მოლოდინი საკმაოდ დიდი იყო, თუმცა კლიპის შინაარსმა და ხარისხმა მოლოდინს გადააჭარბა. წითელ სამოსში გამოწყობილი მომღერალი ღელავდა, მაგრამ ღელვარება კლიპის წარდგენის შემდეგ გაქრა. რომ შემეძლოს, ასეთია სიმღერის სახელწოდება და ვერიკო ტურაშულმა ნამდვილად შეძლო ყველა მოეხიბლა თავისი ახალი ნამუშევრით. სიმღერა არის დაწერილი კონკრეტული რაღაც ისტორია აქ ამ სიმღერას, რომელიც მე არ მიკავშირდება, მაიკოს კაჭკაჭიშვილს ბევრი წლის წინ დაწერილი, მიუძღვნა თავის მეგობარს, მაგრამ ანუ ის რაც მოვიფიქრეთ და სიუჟეტი რაც გადაწყდა მოკლედ ვიდეო რგოლისთვის, არც ჩემს ცხოვრებაზე, არც თქვენ ცხოვრებაზე ზოგადად მოვიფიქრეთ ახალი ისტორია. მე მგონია რომ მაიკოს სიმღერებში ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო სიმღერა, რომელიც ძალიან ბევრი წელია ესე ედო თაროზე და არავის არ აძლევდა და რაღაცა ძალიან ძვირფასი იყო მისთვის და ნუ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მაიკომ ეს სიმღერა ჩემთვის გაიმეტა და მომღერა მე. აქედან გამომდინარე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიმღერაა და დღეს რომ ნერვიულობ ესე არასდროს არ მინერვიულია არც ჩემ ნამუშევარზე და ძალიან მინდა რომ ყველას ძალიან მოეწონოს. ვერიკოს სიმღერაც სიმართლე გითხრათ განსხვავდება ჩვენი სტილისტური მიდგომებისგან, მაგრამ რა კიღა ვერიკომ შემოგთავაზა რომ ჩვენ ვემუშავა მისი სიმღერის კლიპის შექმნაზე, სიმართლე გითხრათ არ ყოფილა ჩვენთვის ეს სირთულე, რადგან მუსიკა იმდენად ამ ჟანრში ძალიან კარგია, მან უკვე თვითონ გვიკარნახა რა უნდა გვექნა, როგორ უნდა დაგვეგეგმა, ასე რომ პასუხისმგებლობით რა თქმა უნდა მივიდექით ამ საქმეს, მაგრამ ეს არ იყო იმდენად რთული, რამდენადაც შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს. ძალიან მიხარია რომ რაღაც დაიწყო კლიპების გადაღება, სიმღერებს წერთ ქართული შოუ-ბიზნესი და მინდა რომ ყველას უსულო წარმატება განსაკუთრებით ვერიკოს დღეა და ვერიკოს და მინდა რომ დიდი წინსვლა და კიდევ მრავალი კლიპი და სიმღერა მომავალში. ვერიკო არის უნიჭიერესი მომღერალი, განსაკუთრებული და განსხვავებული და ჩემი უსაყვარლესი მეგობარი, ამიტომ მინდა მივულოცო დღევანდელი დღე. კიდევ უფრო მეტი ვიდეო, კიდე და მიხარია ზოგადად რომ ბოლო დროს რაღაც ხშირად მიწევს კლიპის პრეზენტაციებზე სიარული და ესეთი ლამაზი და მაგარი ვიდეოების ნახვა ჩემი კოლეგების მიერ შექმნილი. მედია მეც მალე დაგპატიჟებ და ვულოცა, ვერიკო ძალიან მიყვარხარ და ძალიან მაგარია ეს ყველაფერი. ვერიკოს 2001 წელს ჩემ სოლო კონცერტზე დაულოცე გზა და პირველი სიმღერა, რომელიც მან ესე სახალხოდ შეასრულა ფილარმონიაში, იყო დუეტი მიდიან დღეები ჩემთან ერთად და სწორედ მაშინ გამოვაცხადე, რომ დაიმახსოვრეთ ეს გვარი და სახელი, იგი გახდება ცნობილი მომღერალი.